გამოწვევა, აქ მიოცხებით, რა ვიტიც გადაარჩინა ხალხი და ვიტიც სამშობიარო და ვერ გამოყავდა შვილები ჩვენს დედებს. ვერ იყავით ხელისუფლებაში მაშინ გადადო და არის. ვერ გამოყავდა. საყოველთაო ჯანდაცვა. საყოველთაო ჯანდაცვა ქართული ხალხის 2000-ში გაარჩინა. მე მინდა გავიხსენო ეს პერიოდი, ავაცახსენებელი, როდესაც ჩვენ ტრამახობდით ნაციონალური მოძრაობის ყოფნის დროს, ტრამახობდით 100-ი ეკონომიკური მიღწევებით და ერთ-ერთი რაც მახსენდება ძალიან კაპიოდ, რომ იყო მშობლები, რომლებსაც შვილის გამოყვანა არ შეეძლოთ, მეტად იქ 400 ლარი იყო, 400 ლარი გადასახადი სამშობიაროში. ესეთი პერიოდიც იყო. არ ვლაპარაკობ არაფერს ოპერაციებზე, რომლის დასაფინანსებლად ლამის თელმა საქართველომ აიღო კრედიტი ბანკებში, რომ დაიფინანსებიათ მათი ოჯახის წევრების ესა თუ ის ოპერაცია თუ მკურნალობა.